ჩვენი სასიქადულო მსახიობის ქართული კინოს ვაჩლავის ნატო ვაჩნაძის იუბილე. ნატო სახელი სამუდამოდ დაუკავშირდა ქართული კინოხელოვნების ისტორიას. მის გვერდით ვხედავთ ქართული კინოს უხუცეს მოღვაწეებს, ლიტერატურისა და ხელოვნების გამოჩენილ წარმომადგენლებს. მათი ერთობლივი ცდითა და ღვაწლით საბჭოთა ხელისუფლების წლებში ქართულმა კინემატოგრაფიამ საერთო აღიარება მოიპოვა. მთელი ამ წლების მანძილზე ნატოს განუმეორებელი სილამაზე ამშვენებდა დიდ ეკრანს. ია ნატო ვაჩნაძეს ესალმებოდა იმ დღეს მთელი ქართველი ხალხი. ნატო ამბობს სამადულობელ სიტყვას. Thank you.